გაგივა რა, მეორადაც გაგივა და მესამედაც და მთელი ცხოვრება იცი რას გეტყვი, შენ მეტზე ღარ გითხარი ფერი ამოიტანე, ხო არ ამოიტანე, აი თემშებს შენ დარეცხამ დღეს, შენ დარეცხამ. მე ფულს არ მოგცემ და ვინ დარეცხავ და მამა პაპურ იმას ვინ გაიხსენებს. ჩვენ აი მე ახლა დავრეცხავ იმასაც ნახავ შენ. არ დარეცხავ, შენ მე ხო არ დარეცხავ. აი და გადავდეგა. რესტორანში გაკრიალებული თემშები ვერ ვაქვს. ვინდი მოვდივარ მარტო ჭამე და ზური, ზური. ერთხელ მიჭამია თუ ორჯერ. მე სწორედ ეს ფულები გააქვს, ზური. ცოტა შეხვდა. ვერ არ მოგიტან და იქ შევჭამ რა. შევჭამე. აბა საჭმელ თუ სახლში არ მაჭმევ წესიურად რა. აბა რას ვიზამ ეხლა? რატომ მე გითხარი, არ ძალიან არ არის გამოსვლა. მე მაგ ან მომეფერე. მე შენ ხო ან მომეფერე. ან კიდე ვიც მომეფერება იმისი ვიქნები. მე კოშაძე ვარ და მოფერება ძალიან მიყვარს. ვინ მოყვა? აი რაღაც. ნაუ. დილას ხუთი დედაჩემს და მამაჩემს გაუმარჯოს. ანი შენს პაპას და ბებიას გაუმარჯოს. წადო და აუღე კარგად იყვნენ, ჯანმრთელად იყვნენ, გახარებულები ყოფილიყო. ვერ ამოდიან რომ წადო. შენით იამაყო, რაც მთავარია შენით იამაყო. მას არ გული მქონა.